აბანოში ჩასაშენებელი უნიტაზის კაბელით გამოყვანა. წინა მხარე დაბლა იჭრება ორ ადგილას. გვერდები, კუთხეები. ზედა მხარე, გვერდი, იქეთ გვერდი. მთლიანობაში იჭრება ერთი გვერდი, მეორე გვერდი, ზედა მხარე და წინა მხარე. რომ ვიანგარიშოთ მთლიანობაში ერთი გრძივი, წინა მხარეც გრძივი, მეორე გვერდი გრძივი და ზედა გრძივი. 1.20 მ, 1.20 მ, 1.20 მ, 3.60 ზევით 80, 4.40. თუ კვადრატულს აკეთებ 40 ლარში გამრავლე 40-ზე, თუ აკეთებ 50-ში გამრავლე 50-ზე, თუ აკეთებ უფრო მეტში გამრავლე კვადრატული იმ ღირებულებაზე. რადგან ამის გამოყვანა გრძივის ნაკლებად არ ღირს ფიზიკურად. აქ საჭრელი, აქაც საჭრელი, გვერდები საჭრელი, ორმაგი საჭრელი. სხვა ჭრები დაუშვათ, ხელსაბანი, ლივოს დუში, ეს შედის კვადრატულობაში, თუ რამე განსაკუთრებული არ არის. მაგრამ თუ კიდევ აქვს აი ასეთი რამე ნიშა, სადაც ამოსახვანი იქნება კუთხეები და ასე შემდეგ, ეს ცალკე ღირებულება არის, კვადრატობას მთლიან კვადრატობას ცალკე დაემატება, ხოლო ეს განსაკუთრებულად ცალკე ემატება. ზოგი ამას 150 200 ლარში აკეთებს, ზოგი გრძივით ანგარიშობს. უფრო მეტად გამართლებული არის გრძივით დაანგარიშება. რაც შეეხება გრძივს, ეს არის სამშენებლო ხარჯს აღრიცხვაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საზომი ერთეული. არსებობს კვადრატული მეტრი, კუბური მეტრის საზომი და გრძივი მეტრი. ეს არის გამართლებული ხარჯ-აღრიცხვებში შეტანილი და პრაქტიკაში გამართლებული საზომი.